არის მნიშვნელოვანი პრობლემა არის ქალაქში, რომ არ არსებობს რაღაც სახელმწიფო თავშესაფარი ცხოველებისთვის, კატებისთვის, ძაღლებისთვის. ეს ამაზე მხოლოდ ზრუნავენ რაღაც კერძო თავშესაფრები, რომლებსაც არ აქვთ იმხელა დაფინანსება, რომ რაღაც მასშტაბურად აღმოფხვრან ეს პრობლემა. ნაწილს ძალიან ებრალება ეს მაწანწალა ცხოველები, მეორე ნაწილს ეშინია ძალიან და ხალხი ნორმალურად სადაბაზოებში ვერ შედის, იმიტომ რომ იქ ვთქვათ ავი ძაღლია და ასე შემდეგ და სახელმწიფომ რაღაც დასავლეთისგან უნდა აიღოს მაგალითი და რაღაც ცივილური ხერხებით მოაგოროს ეს პრობლემა, იმიტომ რომ ცხოვრების ხოცვა ნამდვილად არ არის გამოსავალი. ჩემი აზრით მნიშვნელოვანია, რომ მოსახლეობა აქტიურად ჩაერთოს თვითმართველობის არჩევნებში, რომ ყველა რაღაც ეს პრობლემები ნელ-ნელა რამენად აღმოიფხვროს რა.